ესეი პოლია უკვე 3 თვის და ეხლა ვნახავთ თუ როგორ იგეშება პოლი. და კიდევ ერთხელ ჩემ მეგობარს ვალერა ახობაძეს დიდი მადლობა. მან მომცა ეს ზაღლი. მისი ბუფის შვილია, ანუ ვალერას ზაღლი არის პოლის მამა. ახლა ვნახოთ, აი ეს არის ბალიში და ამაგრია წყლის მთები. ახლა თოვლია, მოსული უკვე დეკემბერია და ვნახოთ. მოიტა, მოიტა. მოიტა პოლი. მოიტა, მოიტა, მოიტა. ო. აჰა. აი, პოლი. დაი. წავიდა. ნახე. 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 თოლში ჩავარდა. ნახე? იპოვა. მოიტა, მოიტა პოლი. მოიტა, მოიტა. ო, მოიტა. აუცილებლად უნდა მიერთოთ. დავაი. ნახე? ნახე? ნახე. მოიტა. მოიტა. მოიტა პოლი. ო. სასურსნავით უნდა დააჯილდოვოთ. აი პოლი. წავიდა. იდი, ნახე. ეძებე. ნახე. ა შიქჩავდა თურში. ნახე. ნახე. ა თოვლიდან ამოიღო. მალადეც, მალადეც. მოიტა, მოიტა პოლი. მოიტა. აი გოგო. მოდი. აი პოლი.